ჩვენ ყველანი ვნახავთ საქართველოს გამთლიანებას, მინდა ეს დღე იყოს სწორედ იმ გმირების დღე, რომელთა თავდადება იმედისთვის თავდადება იყო. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა განაცხადა. მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე დილიდან მივიდნენ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები, პრეზიდენტი, პრემიერი, მთავრობის სხვა წევრები. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, ქართული ოცნების გამორჩეული მიღწევაა, რომ ქართველ ხალხს უმი არის და მან არ უპასუხა ჟურნალისტების შეკითხვას, როდის დაიწყო რეალურად და რატომ აღინიშნება ის 8-ში და არა 7 აგვისტოს. განაცხადა, რომ ეს თარიღებით სპეკულირება. კიდევ რა თქვა პრემიერმა და რა განცხადებები გაკეთდა ძმათა სასაფლაოზე, ნიკა საჯაია მოისმინა და ის განაგრძობს პირდაპირ ეთერში საუბარს. ნიკა, გისმენთ. თავნა, პრემიერის განცხადებამდე უკეთესია ალბათ, რომ პრეზიდენტის და პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება მოისმინოთ. პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ეს არის ერთის იმედის დღე, ერთიანობის დღე და იმის, რომ ქართველი ხალხი არ შეეგუება და ყოველთვის განაგრძობს ბრძოლას თავისუფლებისთვის, ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის. სალომე ზურაბიშვილმა აღნიშნა, რომ აქ მნიშვნელოვანია საზოგადოების კონსოლიდირება და ამავდროულად განაცხადა, რომ საერთაშორისო თანამეგობრობის დახმარება და მათ გვერდით ყოფნა არის მნიშვნელოვანი სწორედ დეოკუპაციის ზღვარზე. მიუხედავად იმის, რომ ომიდან გავიდა 13 წელი, რუსული აგრესია მაინც გრძელდება და ამას ყოველდღურად ხედავს თითოეული ჩვენი მოქალაქე. ასევე ეს პირდაპირ განაცხადა და სამწუხაროდ შეიძლება ვთქვა, რომ ამ განცხადებას გამოვყოფთ მხოლოდ იმიტომ, რომ გვესმის სახელისუფლებო გუნდის მხრიდან სხვა რიტორიკა, მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარემ, რომელმაც თქვა, რომ ომი დაიწყო რუსეთმა და ამაზე სხვა დამატებითი საუბრები მართლაც რომ არ შეიძლება და ომი დაიწყო ბევრად უფრო ადრე, მაშინ როდესაც დაიწყო პირველი ოკუპაცია, მაშინ როდესაც ხდებოდა საქართველოს მოქალაქეების გადაცება და მაშინ როდესაც კრემლიდან მიღებული ბრძანების საფუძველზე რუსმა სამხედრო დროებმა გადმოკვეთეს საქართველოს ტერიტორია და დაიწყეს უკვე შეიარაღებული ბრძოლა. აქავართ მოსული, რომ პატივისცემთ იმ გმირებს, იმ დაღუპულ გმირებს, ვინც თავი დასდო საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობისთვის. მე მახსენდება წლების მანძილზე, როგორ გჯეროდა ძალიან ბევრს საქართველოს მომავალი დამოუკიდებლობის, როცა არსებობდა საბჭოთა კავშირი და ყველა ამბობდა, რომ ეს შეუძლებელი იყო. დღესეც იგივე არის, შეიძლება ვერ ვხედავდეთ ზუსტად კონკრეტულ გზას, რომელიც მიგვიყვანს ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობის აღდგენამდე. მაგრამ ამას რო ჩვენ რო ვერ ვხედავთ დღეს დაზუსტებით, ეს არ ნიშნავს, რომ ეს გზა ჩვენ წინ არ არის. ამ გზის უნდა გჯეროდეს და ეს დღე არის სწორედ ამ გზის დაჯერების დღე. ეს ადამიანები არიან გმირები და სამუდამოდ დატოვეს თავიანთი სახელი ქვეყნის დამოუკიდებლობის და თავისუფლებისთვის ბრძოლასთვის. 8 აგვისტო ეს დღე, როდესაც აღმოჩნდა, ამოვდივართ და პატივს მივაგებთ ამ გმირებს. ომი დაიწყო გაცილებით ადრე. ეს დაიწყო რუსეთმა, რუსეთი არის აგრესორი და რუსეთის აგრესია ნაოცნობად დამთავრდება ძალიან მალე და ამას ებრძვის არამხოლოდ საქართველოს არამედ მთელი მსოფლიო. რა თქმა უნდა, საქართველოს პრეზიდენტს მთავარ სარდალსაც შევახსენეთ მისი მიერ გაკეთებული განცხადება, რომ ომი დაიწყო საქართველომ, თუმცა სალომე ზურაბიშვილმა დღეს აღარ ისაუბრა მის მიერ გაკეთებულ განცხადებაზე დამატებითი კომენტარის გაკეთება. ეს და სხვა მსგავსი შინაარსის განცხადებები ხელს შეუწყობს თუ არა რუსეთის პოლიტიკის გაძლიერებას დეზინფორმაციული კამპანიის დროს? ამ კითხვით უკვე დაინტერესდით პრემიერ-მინისტრთან, თუმცა ირაკლი ღარიბაშვილმაც არისურვა მედიასთან ხანგრძლივი საუბარი, ის შემოიფარგლა უნებრივია და დაგმო აგრესია, თუმცა აღნიშნა, რომ აქ მნიშვნელოვანი როლი და ხაზი გაუსვა ყოფილ ხელისუფლებას. მართალია, დღეს არ უთქვამს ირაკლი ღარიბაშვილს, რომ ომი დაიწყო საქართველომ, თუმცა ამასთან დაკავშირებით იყო მინიშნებები. აქ კი გაჩნდა კითხვა, თუ კი მართლაც პრემიერ-მინისტრი ადანაშაულებს ყოფილ მაღალ ჩინოსნებს, მაშინ ამასთან დაკავშირებით რატომ არ მიმდინარეობს სამართლებრივი დავა, თუ კი ეს სიმართლე შეესაბამება, ან ემსახურება თუ არა იგივე ეს განცხადებები ისე ვიწრო პარტიულ ინტერესებს, რომელსაც ქართული ოცნება იყენებს განსაკუთრებით წინასაარჩევნო, თუმცა ეს ის კითხვები აღმოჩნდა, რომელზეც არ უნდა პრემიერ-მინისტრომ პასუხი გასცეს. მსგავსი შინაარსის განცხადებები გაკეთდა თავდაცვის მინისტრისგან, თუმცა ის გამოყოფს, რომ საქართველოს ოცნება არის ერთადერთი ხელისუფლება, რომელიც მისი აზრით ინარჩუნებს ქვეყანაში სტაბილურობას და სწორედ მათი ხელისუფლებაში ყოფნას უნდა მომადლოდეთ იმას, რომ საქართველოსა და რუსეთ შორის კიდევ ერთხელ ომი არ მომხდარა. თარიღებით სპეკულირება, ამაზე სპეკულირება არის სირცხვილი, მეგობრებო. ფაქტებზე ილაპარაკდეთ, შედეგზე ილაპარაკეთ. შედეგი არის ის, რომ ჩვენი ქვეყნის 20% არის ოკუპირებული რუსეთის მიერ. და აღიარებული რუსეთს, რა თქმა უნდა. და აღიარებული რუსეთის მიერ.
შესაბამისად ამაზე უნდა ვილაპარაკოთ და იმაზე ვილაპარაკოთ ვიფიქროთ როგორ დავშვი და გვისტოს ხომ დაიწყო 12 საათზე ოფიციალური ხელისუფლება სააკაშვილის თქვენი ლიდერის და თქვენი მფლობელის და მაკონტროლებლის ხელისუფლება ყოველთვის 8 აგვისტოს აღნიშნავდა ეს იყო დამკვიდრებული პრაქტიკა და ტრადიცია ასე ვთქვათ შესაბამისად და მე გთხოვთ რომ ისეთ თემები როგორიც არის ქვეყნის სუვერენიტეტი ჩვენი დამოუკიდებლობა ომი ტრაგედია ამაზე ამ ერთ დღეს მაინც შეწყვეტეთ ეს პოლიტიკური სპეკულაცია 23 საათსა და 45 წუთზე რო შემოიჭრა რუსეთი 7 აგვისტოს მთელი საზოგადოება შეთანხმდა რომ 8 აგვისტო იყოს სიმბოლურად ის თარიღი როცა დაიწყო ომი ეს არნიშნავს იმას რომ ვინმე ამბობს რომ ჩვენ დავიწყეთ ომი ჩვენი უპირველესი ამოცანაა აღკვეთოთ და შევამციროთ რისკები რომ ჩვენმა ქვეყანამ აიცილოს ნებისმიერი სახის შეიარაღებული კონფლიქტი. ომი ნამდვილად დაიწყო 7 აგვისტოს მაშინ ღამის საათებში, მაშინ როდესაც საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე ხელისუფლების გამოჩნდა უკვე რუსული შენაერთები და გამოცხადდა განგაში. ამას არა და ასე ვთქვათ, ამას იხსენებენ სწორედ ის ადამიანებიც, რომელთა ოჯახი, რომლებმაც დაკარგეს ოჯახის წევრები სწორედ აგვისტოს ომის დროს, ასევე ადგილობრივები, რომელთა დიდი ნაწილი სამწუხაროდ თავისივე ქვეყანაში რჩება დევნილის სტატუსით. რაც ეხება მათ ასაფლავს აქ დილიდან ამოდიან რიგითი მოქალაქეები, სტუდენტები, სამოქალაქო აქტივისტები და ისინი ერთხმად ამბობენ, რომ რუსეთი არის ოკუპანტი და ქართველები არასდროს გაჩერდებიან და არ დანებდებიან თავისუფლებისთვის ბრძოლაში.